Studentების აქცია გამართა საზოგადოებრივ მაუწყებელთან. Მანამდე აქცია ფილარმონიასთან მიმდინარეობდა. Მომიტინგეებმა საზოგადოებრივი მაუწყებლისგან ეთერის დათმობა მოითხოვეს, რათა მოსახლეობამ სწორი ინფორმაცია მიიღოს. Საგურია დაკავებასთან დაკავშირებით პროტესტი საზოგადოებრივ მაუწყებელთან რამდენიმე საათის განმავლობაში გაგრძელდა, რაში საგურიას ათლიანი პატიმრობა აქვს მისჩილი. Საგურია ფიზიკურად ასე თქვა მას რაღაც ავნეს და სხვა პატიმრებს. Ის არის ამაზე პასუხისმგებელი და არ უნდა მიიცეთ რასაკვირველია საზოგადოებას ბუნებრივი კიდევ იმის შეგრძნება რომ აი კიდევ ზეწოლაა და კიდევ ხელისუფლებამ ჭკუა ვერ ისწავლა. Ეს არის იმ ხაზის იმ ძალადობრივი ფილოსოფიისა და აქტის გაგრძელება რასაც აქამდე ჰქონდა ადგილი. ჩვენ დღესვე უნდა მოვახდინოთ ამის პრევენცია და ვერ მოვასწარით იმიტომ რომ დაჩი საგურია უკვე ნაცემი. Ახალი სამინისტროსა და ახალი მინისტრის Ir obiectiv.